Ma შემდეგ გავიდა თუ არა ფილმი სატელევიზიო ზე მეორე დღესვე ყველა ქართულმა ჟურნალისტმა თავის გვერდზე დადო ფილმი, რაც ფაქტობრივად ეს იყო მთლიანად ჩვენი DVD სახით გაყიდვის მთლიანად ჩავარდა. დაახლოებით 150,000 ჩამოთვლით თუ აიყო ფილმის ამ გვერდებიდან. ესე იგი ფაქტობრივად ჩვენი მხრივ DVD-ზე ფილმის გამოსვლა მთლიანად ჩავარდა, ანუ აზრი არ აქვს.